გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. ზოგჯერ, როდესაც რეფლექსია მომეძალება, ვიწყებ იმაზე ფიქრს თუ რაზე ვხარჯავ ცხოვრებას და რიგ შემთხვევაში მრცხვენია ხოლმე. ადამიანს, როგორც ამას მეცნიერები ამტკიცებენ, ერთი ცხოვრება აქვს და კარგი იქნებოდა ის რამე მნიშვნელოვანზე დაგვეხარჯა. მნიშვნელოვანი კი ბევრი რამ შეიძლება იყოს გასაკეთებელი. მაგალითად უკვდავების სწავლის გამოგონება, ან ძმები კარამაზოვების გაგრძელების დაწერა, ან ბეთჰოვენის მე-10 სიმფონიის შექმნა, ან ბოლოს და ბოლოს უცხო პლანეტელების მოძებნა და მათთან ნათესაური კავშირის დამყარება. და ჩვენ კი რაზე და ვიზზე ვხარჯავთ დროს. სიტყვაზე ვინმე იაფარულავა იტყვის მორიგ სიბრიყვეს, ანუ იმას, რაშიც კომპეტენტური კი არა, საერთოდ არც გაუვლია გვერდი და ჩვენი საზოგადოება ფეთქდება. იწყება მისი სიტყვების გარჩევა, კომენტირება, ვიღაც ეთანხმება, ვიღაც ლანძღავს, ვიღაც სიცილის სმაილს უწერს, ვიღაც კი დიდ გულებს ჩუქნის. ამას წინათ ნახე, მას უთქვამს, რომ უკრაინას ახლა თავი ქუჩი აქვსო. ეს იმის მერე, რაც ზელენსკიმ და ტრამპმა უკრაინის წიაღისეულის მოპოვების ხელშეკრულებას დიდი შეხლა შემოხლის მერმე, როგორც იქნა ხელი მოაწერეს. იაფარულოვას აზრით უკრაინას თავი ქუჩი აქვსო. ანუ მის ბედს ახლა ძაღლი აღარ დაჰყებს. მეგობრებო, რა გვიშლიდა ხელს ფარულოვას ეს სიტყვები მშვიდად რომ გაგვეტარებინა და ყურადღება არ მიგვექცია, მაგრამ არ გავატარეთ. მისმა ან გაცხადებამ ვნებათა უდიდესი ხელვა გამოიწვია. თითქოს ამ მშვენიერ ქალს რამე ესმოდეს უკრაინის წარსულ აწმყო მომავლის შესახებ. უკრაინას თავი ქუჩი თუ ისევ ჩაფხუთში აქვს. ამაზე არც ერთი ადამიანი მსოფლიოში ვერაფერს კონკრეტულად ჯერ ვერ იტყვის. ფარულოვაზე გაცილებით უფრო აზრიანი, გამოცდილი და ინტელექტუალური ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ ვარაუდობენ. მე ძალიან ბევრ სხვადასხვა ეროვნების მსოფლმხედველობისა და განათლების ანალიტიკოსს ვუსმენ. ისეთ ანალიტიკოსებს ვუსმენ, ვის სიტყვასაც მართლა აქვს წონა, ფასი და აზრი და არც ერთისგან ჯერჯერობით არაფერი კონკრეტული ამ მიმართულებით არ გამიგია. იაფარულოვამ კი იცის და ამბობს. აი ასე დღეში ვართ მეგობრებო. ახლა მე ფარულოვას უბრალოდ იმიტომ ვახსენებ მაგალითისთვის რომ მომეყვარა. მის ადგილას ნებისმიერი შეიძლება ყოფილიყო. მეგობრებო, მეტნაკლებად ცნობადობა ადამიანს არ ხდის ყველაფრის მცოდნეს და ეს აზრი არაა ახალი. ეს აზრი სრულიად ბანალურია, მაგრამ რაღაც ეშმაკი გვერდჩის ხოლმე, როდესაც ვინმე მოცნობადო რაღაცას ამბობს. ამბობს და ჩვენ ამას არ ვატარებთ. აუცილებლად უნდა გავერიოთ მარაქაში. აი ამას გულისხმობდი, როდესაც თქვი რომ რაზე ვხარჯავთ მეთქი ცხოვრებას. იგივე საბრალო ლევან ხაბეიშვილი რომ ავიღოთ. პირადად მე მიმაჩნია რომ მართლა საბრალო ადამიანია. ადამიანი რომელიც სულ წაგებულია. მას რომ გონია რომ მოგებულია, მაშინაც წაგებულია. და მან თავისი ფოტო გამოფინა, სადაც ის განტელებს ეზიდება. გული დამეთუთქა ისეთ საცოდავი სანახაობა იყო და ფოტოს მიაწერა, ახლა იწყება ბრძოლა და ყველამ ერთად თავზე ხელი უნდა ავიღოთ. რაღაც ამდაგვარი სისულელე და ამ თემაზე მეგობრებო ლამის დისერტაციები დაიწერა. აქედან მოუარეს, იქიდან ლანძღეს, დასცინეს, ამოაყირავეს და მე კიდევ ერთხელ ამოაყირავეს. ცივი გონებით რომ შევხედოთ რის მაქნისია ეს ადამიანი, რა მებრძოლია, თავზე რომელი ხელის აღების თავი აქვს, შეუბერე და ბაბუა წერასავით დაიშლება. თქვა რაღაც მორიგი სისულელე გავატაროთ, არც მივაქციოთ ყურადღება. სიცილის სმაილი კი არ დაუსვათ. ყურადღებას თუ არ მივაქცევთ, ასეთი ადამიანები ადრე თუ გვიან გაქრებიან. მაგათ ხომ ვიღაც აფინანსებს, ხო და დონორი რომ დაინახავს, რომ ხაბესნაირების აქტიურობას არავითარი რეაგირება არ მოყვება, შეუწყოს დაფინანსებას და ისინიც აორთქლდებიან. დარწმუნებული ვარ, რომ ასეც მოხდება და ამნაირ გზააბნეულებს კარგ საქმესაც გავუკეთებთ. როდესაც
ხაბე დაფინანსების გარეშე დარჩება, შეიძლება ის თავის ბუნებრივ დანიშნულებას, ნაცარში ქექვას დაუბრუნდეს და იქ ხპოვოს სიმშვიდე და ჰარმონია. და ფარულავა კი გაიხსენებს პროფესიას, გამოვა სცენაზე, ითამაშებს კლეოპატრას, ან ხანუმას, ან ბოლო-ბოლო ლექს მაინც წაიკითხავს. სოციქსელებმა ბევრი კარგი რამ გააკეთეს და ბევრი ცუდიც, მეგობრებო, და სასწორზე რომ ერთი ცაზე მეორეც დავდოთ, რიგ შემთხვევაში ალბათ ის ცუდი გადაწონის. ეს იყო განაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.